ბრძანო. იმიტომ გიყვარს თამაზ აი ეს. შირაქის გზაზე მივდივარ უკან მაბრუნებთ ქარიო. აი ყოჩა. წინას პეპელაშა მოხვდარ, წითლად ვიჩანდა მხარიო, საყვარლის კაბაზვაზაზე მერთო დამწერე ჯვარიო. მოდი სიყვარულზე რო ყოფილიყო, მართლა ყოფილიყოს რა. ეს ერთმანეთი გვიყვარს, იმიტომ ვართ და სხვანაირად არ მიგვიყვება რა. გამო ჩემი კუნძები იწובה, მაგრამ მე მაინც სიყვარული მიყვარს. კუნძებია. ეგ აი ბუნე როგორც ზოხაჭო თობოლიო რა, ზოხაჭო. რო არა გადაჩვენე. აბა სიყვარულთან დაკავშირებით რა არის ჩაწერილი რამე აქ? ე რას არ არის, რას არ არის? რა დედა ექვსი წელი მეყვარდა ერთი გოგო, გამომეჯობ. არც არას მკითხავ და არც არას იამბობ. შენ ჩემი ცხოვრების დაწევლილ გარიჟას, მე შენი დაკარგვა წლების წინ ვიგლობ. გამთების ნიავის მეთხოვდა სამძიმას, მე შენი დაკარგვა წლების წინ ვიგლობ. გამთების ნიავის მეთხოვდა სამძიმას. შინ რომ მომივლის კვლავ შენი დანახვი, გაჭრილი რომ ივით ბორგალ დავაწყდები, მე გულის იარას არაყით უწამლებ, და სოფლის ლოთივით ყოველ დღე დავთვრები. მე გულის იარას არაყით უწამლებ, ბანკის ლოთივით ყოველ დღე დავთვრები. დავთვრები რომ აღარ ვიფიქროთ არ სულზე, ბახეს რა ყისმათი მარგუნე უფალო, გაკლაკნულ ბილიკებს მთისაკენ გავყვები, რომ განდეგილვით ვიცხოვრო უქალო, გაკლაკნულ ბილიკებს მთისაკენ გავყვები, რომ განდეგილვით ვიცხოვრო უქალო. კვლავ აღარ მოგიხმობ ვინც სატრფოს ხორბოდა, მიუხელს არ შევძრავ მოთმილა დახი, არ მინდა სხვის კლავზე ნაწოლი დაცი, არ მინდა სხვის კლავზე დამჯდარი ვარდები. ნუც არას მკითხავ და არც არას იამბობ, შენ ჩემი ცხოვრების დაწევლით გარიჟას, მე შენი დაკარგვა წლების წინ ვიგლობ, გამთების ნიავიც მეთხოვდა სამძიმას, მე შენი დაკარგვა წლების წინ ვიგლობ, გამთების ნიავიც მეთხოვდა სამძიმას. ისე სხვათა შორის მაპატიეთ, აი ისეთი ასაკის ხალხი ვართ შეკრებილები, რომ თითქმის საუკუნის ნახევარი გავიარეთ. ხო, ეხა წინ რა რა ცუდი შევინა კითხავს კაცო. მოდი, მოიცა, მოიცა აი. ნუ ხარ დიდი ამისა კაცები რო არ გინდა გაარეგე. კი, მოდი, რა მე მოусმინე თამარას. ბატონ თამარას მოусმინოთ ვის შეიძლება. რაც ვერ წინა ვის ჩაწმინდე. ჩათ კასტაში გამომცირა. შენ ბიჭო, ძალიან წარმოგიდგენ შენ დასაქორწინებელი. მოусმინეთ თამაზ. თამაზ ბატონო. რა რა შუაშია? მორჩა მეორე, ძალიან კარგია, რომ აი წარა, რომ ყოველთვის ჩვენ გვქონდა ჩვენი პატარაობა, ჩვენი გამოზრდა, მაგრამ მოკლედ დღეს თელავში თელავის მკვიდრები ვართ ამჟამად. შეიძლება მოусმინოთ. მკვიდრები ვართ ამჟამად და მე მინდა ის გამო ის ცხოვრება, რაც გავიარეთ ბალღობიდან დღემდე, ბალღობიდან დღემდე არა, მე მინდა ის გავიარო, ისი, აი რაც გამოვიტარებია ბალღობიდან დღემდე, რაც გაგვხსენებია ჩვენ რა. ხო და ერთი პატარა ლექსი მინდა ვთქვა, რომ ერთი მშაველი, რომელიც ცარცალი ჩამოდიოდა, ჩაერექდა ხოლმე ძროხებს შირაკში, შირაკიდან 1000 ლექსი იტყოდა ხოლმე მონატრებული თავის სამშობლოზე და იქიდან გამომდინარე იძახის იქ, რომ ნეტავ არწივად მაქცია შემოვიფრენდი მთებსაო, მთებში რომ მომწვიმდებოდა მერე კახეთის ველსაო, იქედან გავკიდებოდი ვნახავდი ქრისტეს ღმერთსაო, სულ ყველა დაგებრუნები თქვენთვის დაკარგულ წლებსაო. მე მინდა აი ეს ყველა ის დაკარგული წელი კი არა, უბრალოდ ჩვენთვის რაც გამოვიარეთ ეს წლებია რა, ის მოვიგონოთ და ის გავიხსენოთ სიკეთე. და შემდგომი წლები უკეთეს ყოფილიყო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან გაგვახსენდება ცუდი წლებიც, რა თქმა უნდა, ზოგ ზედა მოგვდა, ზოგს მამა, ზოგს ახლობელი, ზოგს მეგობარი და მაგის გამო ჩვენ შეიძლება წუხმიანები ვიყავით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალგაზრდები ყოველთვის სიკეთეს მზადნი არიან. დაგილოცავთ იმ წლებს, რაც გავატარეთ აი აქ რომამდე, მეგობრებო. გათიში საკმარია. რო უნამუსულ რუსეთის გაიპარება ან კიდევ რაღაცა ისეთი სიტყვა იტყვის რომ მაპატიეთ აფერი იწვევს და სხვანაირად რომ ისე გადააგდებს თავის მიმართულებას ღმერთმა დაგვიფაროს. მე მინდა სიდისი და ნამუსადმოძღვრე შემოგვიყვანოს ისეთი, რომელიც არის ძლიერი სხვათა შორის და სიკეთით სავსე. ვინც წარამარა სინდის ნამუს კაცობას ფიცავს, ამ ფიცს ამ სიტყვას რაღაც რეჭვის ლაქ აჩნია, სიდისის ხშირად დაფიცება სჭირდება იმას, ვისაც სიდისი არ გააჩნია. დაკარგულ ოქროს სხვაც იპოვის რაც კარგია, მაგრამ სიდისი დაკარგული ვის რა დარგია, ადამიანში ყველაფერი ბერდება ბოლოს, თითსიკვდილამდე არ ბერდება სიდისი მხოლოდ. სიდისს გაუმარჯოს, ნამუსს გაუმარჯოს, კაცობას გაუმარჯოს, რომელიც ჩვენ გაგვაერთიანებს კიდევ, გაგვამთელიანებს კიდევაც და არ გვაქმენებს მეგობრებში, რომ აი ის მარტო აფერისტია, ყარღო და მოდი ან მოიშოროთ, ან იქით იყოს, არ იყოს დღეს რაღაც ის მომენტები, რომ ვიღაცები მოვიდნენ, მივიდნენ, მაგრამ რატომღაც აირიდნენ აი ამ ჯგუფმა დღეს ვინც აქ ვცხოვრობ და იმიტომ რომ მეტოობა ესია ეს. სიდისა და ნამუსს გაუმარჯოს, კაცობას გაუმარჯოს. კაცს უნდა ქონდეს კაცობა, კაცი ფასდება კაცობით. თუ კაცს კაცობა არ აქვს, ასეთ კაცს ქვია საცობიო, რა თქმა უნდა. გაუმარჯოს კაცობას გაუმარჯოს. სანამ ბატონები კივილის დაიწყებდნენ და მოდი კაცობა. ყველა კაცურ კაცს გაუმარჯოს, ყველა მართლა კაცს გაუმარჯოს, ყველა ის არის დიმაში ვიყავ როგორ უწევდნენ. ვინც რა რა მოდი შედიხარ შირაკის ზამთრისაძოვრებზე მე მართლა რომ წაუწერდნენ ხოლმე ავტომატ. რო.